Film to bisa Georgiana, miwe salma bit trans mapure bos. Ise voritatia amjerat momdem nogon. Gasuli kuris mifnolovan informatsias gagatslobt topsi akhlebs ase vtkvat. Modi davitsqeb tatia imit rom tavrobam gasuli kuris biznesis da mokhalakhebis khardacheris miznit akhali damatebiti ekonomikuri paketi tsaradgina. Pandemiam tavishi tsudi kvali daatqo ekonomikas da ratkma unda es vera viridet verts chven anu sakartvelo. Realo arari sakmarisi israts iko. Ratkma unda soreda ia amit ამ მიზანს ემსახურება ეს ახალი დამატებითი პაკეტი, რომ კიდევ უფრო მეტად ხელი შეესყოს როგორც ბიზნეს სექტორს, ასევე სოციალური მიმართულებით ხალხსაც. შეიძლება არიცით და ეკონომიკურად ალბათ მთავრობა გააჟღერებს რა კონკრეტულ დახმარებებს სთავაზობს. კიდევ გამოიხვან რამდენიმე მნიშვნელოვანი ინფორმაცია გასულ კვირას, მათ შორის ეხებოდა ეკონომიკის სტიმულირებისთვის საგარეო საგრანტო პროექტს, რომლის ფარგლებშიც დაანონსებული 2.2 მილიარდი ლარის ნაცვლად ამ დროისთვის სულ ათვისებულია 69 მილიონი ლარის სესხია გაცემული და ჯამში სულ თუ არ მეშლება იყო 90 კომპანიაზე სესხი გაცემული, თუ სწორად მახსოვს და რიცხვი არამერია და ისე თქვა გაიგო რომ გასულ კვირაში გაიგო ზუსტად რომ ემატება ბიზნეს სექტორები და დამატებით სხვა ბიზნეს სექტორებსაც შეიძლება ამ პროგრამაში მონაწილეობას მიიღება. და კიდევ ერთი რადგან მთავრობის დახმარებებზე ვსაუბრობთ, შემოსავლების სამსახურიდანაც გამოვითხოვეთ ინფორმაცია, რომელიც ეხებოდა იმას, თუ რამდენმა კომპანია მისარგებლა საშეღავათო $50 დახმარება და რომელიც ეწეოდა დამსაქმებლებს დასაქმებლობისთვის ხალხასების გადახდის თემაზე და ჯამში 90.600 კომპანია სარგებლობდა და საუბარია 400.000 დასაქმებულზე. ექვსთვიანი იყო და პრინციპში ოქტომბერში დასრულდა. და ამოიწურა ხო ეს ვადა ოქტომბერში საქართველოს ექსპორტი კი 2.2% ჩემცირდა ექსპორტი, თუმცა იმპორტი 23.5% ჩემცირდა. ჯამურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ 10 თვის შედეგით ექსპორტი 2.7 მილიონი დოლარით არის დაკომპლექტებული სრულად, რაც 2019 წლის ზუსტად ანალოგიურ პერიოდთან შედარებით არის შემცირებული, ესე იგი 11%, ხოლო იმპორტი 16% არის შემცირებული და ეს გასულ წელს იყო 6.4 მილიარდი დოლარი. კი ბატონო, ეროვნული ბანკის აქტივობებზეც ვისაუბროთ. გასულ კვირასაც აქტიური იყო სები, ჯამში კიდევ 40 მილიონი დოლარი გამოიტანა და 27 გაყიდა აქედან. პრინციპში გარკვეულწილად ეფექტიც ჰქონდა, ყველაფერს თითქმის 4 თეთრით გამყარდა და პარასკევის ვაჭრობის შედეგად 1 დოლარის ღირებულება არის 3 დოლარი და 29 თეთრი უკვე. აქვე ძალიან საინტერესოა IMF-მა შეგვიწერა ეკონომიკური ზრდის პროგნოზი, ნაცვლად 5%-ის 4.3%-ზე დააკორექტირა და საერთაშორისო სალდო მიზეზი ამის არის ერთის მხრივ ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა რაც ქვეყანაშია და მეორეს მხრივ კონფლიქტური ვითარება რეგიონის და ეს ყველაფერი ცხადია ეკონომიკურ ზრდაზე 2021-ში უარყოფით გაყენას იქონიებს. საქართველო ამერიკის შეერთებული შტატებისგან 2021 წელს ოღონ მიიღებს უკვე დახმარებას და ეს დახმარება გახლავთ 122 მილიონი დოლარის მოცულობის. ძალიან მნიშვნელოვანია მითხეთ ახალი პრეზიდენტის და ახალი ხელისუფლების კი ბატონო ეს დახმარება სხვადასხვა მიმართულებებზე გადანაწილდება ბევრი ჩამოთვალია. ეს პარტნიორობა ასევე ძალიან დასტურდება იმითაც რომ სახელმწიფო მდივანიც ეწევა თბილისის კომბეო. კი 12 ჩამოვა ოქტომბერში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით საქართველოში ვიზიტორთა რაოდენობა არის შემცირებული და ლოგიკურია და კიდევ პანდემიის ფონზე და კონკრეტული პროცენტული მაჩვენებელიც რომ ვახსენოთ ეს არის 92% ნახევარი. ცხადია სხვა ახსნა არ კოვიდის გარდა აი ამ ნეგატიურ მაჩვენებელს. თუმცა უკვე შეგვიძლია რაღაცა კონკრეტულად ვისაუბროთ მეზობელი ქვეყნებიდან რამდენი ტურისტი შემოვიდა, მაგალითად თურქეთიდან ეს იყო 18.960 პირი, თუ სწორად მახსოვს სომხეთიდან იყო 9500-მდე ადამიანი, რუსეთიდან 4300-ზე ცოტათ მეტი და აზერბაიჯანიდან თითქმის 4000, ანუ 3900-ზე მეტი ვიზიტორი. საქართველოს რკინიგზამ 2020 წლის 9 თვეში კი 118 მილიონი ლარი შეადგინა ზარალმა. ეს კი 2019 წლის ზუსტად იდენტურ პერიოდთან შედარებით, ანუ არსებულ ასე ვთქვათ, ვალს კიდე 73.9 ლარი ზარალს თითქმის ორჯერ აღემატება.
მოდი პოზიტიური ამბისკენ წავიდეთ და დავასრულოთ ამ იმედია რომ რაღაცნაირად გადაივლეს ეს ალბათ და ახალი წლიდან 21 წლიდან ახალი ნაძვის ხით ასევე შეიძლება ამასობაში წამოგვეციოს ჩვენი ვაქცინაც. ხო, პრინციპში ეს ამნიშნულოვანი ამბავია, რადგან თქვენი არ შეხვდეთ, მაგრამ მოკლედ დანარჩენ სიახლეებს უკვე საქმიანი გილის და საქმის კურსის ეთერში ჩვენი მაყურებელი იხილავს, ასევე გაიცნობა BMG-ზე. ჩვენ კიდევ დროებით დაგემსახურებით. დროებით.